РИА Новостис ინფორმაციით, ლიტვურიანი სახელმწიფო კომისია გრუზიას გეორგიად შეცვლის იურიდიულ ან სამეცნიერო საფუძველს ვერ ხედავს. 2009 წლის დეკემბერში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა გრიგოლ ვაშაძემ ლიტველ კოლეგას ლიტვურ ენაში სახელწოდება გრუზიას გეორგიად შეცვლის თხოვნით მიმართა. თავისი თხოვნა ქართულმა მხარემ იმით დაასაბუთა, რომ გეორგია ისტორიული სახელწოდებაა, ხოლო სიტყვა გრუზია სლავური წარმოშობა აქვს. Საქმე იმაშია, რომ ქვეყნის ოფიციალური სახელწოდება საქართველოა, იქაური მცხოვრებლები კი თავს ქართველებად მოიხსენიებენ. თუ კი ისინი მოგმართავდნენ, რომ გრუზიას ნაცვლად ამ ქვეყნისთვის ჩვენ საქართველო გვეწოდა, მაშინ კომისიის გადაწყვეტილება სხვაგვარი იქნებოდა, განმარტა ლიტვურიანის სახელმწიფო კომისიის ხელმძღვანელმა რეგინა დობელენემ.